Good afternoon, Mr. Აპატურაისთან. მოგესალმებით ბატონო ჯეიმს. უპირველეს ყოვლისა, ჩვენი მკითხველის სახელით მადლობას მოგახსენებთ, რომ დატვირთული გრაფიკის მიუხედავად სასაუბრო დრო გამონახეთ. მადლობა გიხდით ამ შესაძლებლობას. გარდა გენერალური მდივნის თანაშემწესა, თქვენ ნატოს სპეციალური წარმომადგენელი ბრძანდებით კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში. ეს რეგიონები ხშირად სტრატეგიულად მნიშვნელოვან რეგიონებად მოიხსენიება. როგორ აღწერდით მათ მნიშვნელობას? ორივე რეგიონი თავისებურად მნიშვნელოვანია, თუმცა თანაბრად მნიშვნელოვანი. კავკასია ნატოს სამეზობლოა, ის ჩვენთვის სახლივითაა. რაც იქნება ჩვენზე უშუალო გავლენას მაშინ ვიახდენს. კავკასია ჩვენს ტერიტორიას ესაზღვრება. ეს რეგიონი მხოლოდ უსაფრთხოების თვალსაზრისით არ არის მნიშვნელოვანი. იგი ენერგომატარებლების და სხვა მარაგების მნიშვნელოვანი სატრანზიტო რეგიონია. გარდა ამისა, ჩვენ საზიარო ღირებულებები გვაქვს. ეს ერთგვარი თანამეგობრობაა, რომელსაც ევროკავშირი აღმოსავლეთ პარტნიორობას უწოდებს. რაც შეეხება საქართველოს, ეს არის ქვეყანა, რომელსაც ნატოში გაწევრიანება სურს. და რა თქმა უნდა, მოკავშირეებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ეს მოხდება. ცენტრალური აზია სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სხვა მიზეზების გამოა. კერძოდ ორ მთავარ მომენტს გამოვყოფდი. პირველი, ცენტრალური აზიის როგორც ენერგორესურსების მწარმოებელი და სატრანზიტო რეგიონის ზოგადი სტრატეგიული მნიშვნელობა. მეორე კი ავღანეთი. ჩვენი საერთო ინტერესია, რომ ავღანეთი არც რეგიონისთვის და არც ყველა ჩვენგანისთვის საფრთხეს აღარ წარმოადგენს. ამრიგად მათთან თანამშრომლობა გვინდა, რომ ავღანეთის პრობლემა კონსტრუქციულად მოვაგვაროთ, რაც ყველას ინტერესია. ვფიქრობ, ეს არის ის ორი მთავარი მიზეზი, რის გამოც ნატოს ეს ორი რეგიონი სტრატეგიულად მნიშვნელოვან რეგიონად მიაჩნია და რატომაც დანიშნა ამ რეგიონებში სპეციალური წარმომადგენელი. Why NATO allies identify these regions as strategically important and appointed a special representative, which is a post I happen to hold now. Thank you. Speaking during his most ბოლო ვიზიტის დროს საქართველოში ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ საქართველო ალიანსს მნიშვნელოვნად დაუახლოვდა. ამ განცხადების შემდეგ რუსეთის წარმავალმა პრეზიდენტმა დმიტრი მედვედევმა მალევე თქვა, რომ აგვისტოს ომი საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესაძლებლად დაიწყო და რომ ეს ნატოსთვის გაკვეთილი იყო. აი ეს ციტატა. ზოგიერთი ჩვენი პარტნიორისათვის, მათ შორის ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის, ეს ნიშანი იყო იმისა, რომ ალიანსის გაფართოებაზე გადაწყვეტილების მიღებამდე ჯერ გეოპოლიტიკურ სტაბილურობაზე უნდა დაფიქრდნენ. ციტატის დასასრული. ამას მოჰყვა სერგეი ლავროვის განცხადება, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანებას ახალი ომი მოჰყვება. ლავროვის სიტყვებს თუ გამოვიყენებთ 2008 წლის ავანტურის მსგავსი. როგორ აფასებთ რუსეთის ხელმძღვანელობის ამ გამონათქვამებს? Georgia's accession to NATO can lead to another war, like 2008 gamble, to put it in his words. What is your take on the comments of Russian leadership? It's very simple. ნატოს პოზიცია ძალიან მარტივია. რუსეთის ხელმძღვანელობა შეუძლია თქვას რაც უნდა და ასეთ იქცევა, მაგრამ ალიანსში ქვეყნების გაწევრიანებაზე გადაწყვეტილებას ნატოს წევრები იღებენ. ბუქარესტში მიიღეს კიდეც გადაწყვეტილება, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდება. თუ რა თქმა უნდა ამის სრული ექნება და შესაბამის სტანდარტებს დააკმაყოფილებს. საქართველოს ნატოში გაწევრიანება კვლავ სურს და მოსახლეობის მხარდაჭერის გათვალისწინებით ვფიქრობ ეს სრული არ განელდება. საქართველო ამ სტანდარტების დაკმაყოფილებაზე მუშაობს. ამრიგად ჩვენ დამოკიდებულება არ შეგვიცვლია. ვაგრძელებთ მუშაობას იმ ეტაპისკენ, როდესაც საქართველო ნატოს წევრი გახდება და საქართველოს თავის მხრივ ამ მიმართულებით ნაბიჯებს გავს. ფაქტობრივად, როგორც გენერალურმა მდივანმა თქვა, ჩვენ ერთმანეთს გვახლოვდებით. სულ ახალგან შევათანხმეთ ღონისძიებათა პაკეტი საქართველოს ნატოსთან კავშირის გასაძლიერებლად. ბოლო წლებში, მათ შორის 2008 წელშიც, საქართველომ გადადგა ნაბიჯები, რომლებმაც ქვეყანა უფრო მჭიდროდ დააკავშირა ნატოსთან. ჩვენ ამას ვითვალისწინებთ ახლა, როდესაც უშიშროების საბჭოს მდივანი ბატონი ბოკერია აქ და გავითვალისწინებთ, როდესაც რამდენიმე კვირაში პრეზიდენტი სააკაშვილი ჩრდილოატლანტიკურ საბჭოსთან შესახვედრად ჩამოვა. ჩვენ ამ გადაწყვეტილებას გავითვალისწინებთ იმისთვის, რომ საქართველოსა და ნატოს შორის კავშირი გამყარდეს. ეს პროცესი ნაბიჯ-ნაბიჯ წინ მიიწევს, მიუხედავად იმისა, სხვა მხარეები რას იტყვიან. აქ მოსვლამდე თქვენ სტატიებს გადავხედე და ერთი საინტერესო მასალა აღმოვაჩინე. 2002 წელს გამოქვეყნებული, რომელიც ნატოს მომავალს ეხება ცივი ომის შემდგომ პერიოდში.
თქვენს ერთ-ერთ ციტატას წავიკითხავ. ნატოს პირველმა გენერალურმა მდივანმა ლორდმა ისმეიმ ევროპული უსაფრთხოების პოლიტიკის პრიორიტეტები ცივი ომის 40-იანი წლების პერიოდისთვის ზუსტად ჩამოაყალიბა. რუსები გარეთ, ამერიკელები შიგნით, გერმანელები ქვემოთ. ისტორიულად ეს პრიორიტეტები შესრულდა. გერმანია ევროკავშირის და ნატოს მშვიდობის მოყარე წევრია. რუსეთი აღარ არის მოწინააღმდეგე და სულ უფრო მეტად საიმედო პარტნიორი ხდება. ციტატის დასასრული. 10 წელი გავიდა ამ სტატიის გამოქვეყნებიდან. ამ 10 წლის შემდეგ რას ფიქრობთ რუსეთზე, როგორც პარტნიორზე? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ჩემ ციტატას მე ვემიკითხავენ. ასე რომ მადლობა ასეთი გამოცდილებისთვის. 2002 წლის შემდეგ ნატოსა და რუსეთს შორის ინტეგრაციის დონე, ან უпростоრად მჭიდრო თანამშრომლობის დონე, ინტეგრაცია ალბათ არასწორი სიტყვა. ბევრად უფრო გაღმავდა, ვიდრე მაშინ ამის წარმოქმნა იყო შესაძლებელი. არსებობს ნატო-რუსეთის საბჭო, სადაც რუსეთი წარმოქმნილია როგორც ნატოს წევრი ქვეყნების თანასწორი მხარე და ამ საბჭოსთან არსებული მთელი ქვესტრუქტურა, სხვადასხვა კომიტეტით, რომლებიც სხვადასხვა საკითხებზე მუშაობენ. არა როგორც ნატო ერთ მხარეს და რუსეთი მეორე მხარეს, არამედ როგორც თანასწორი მხარეები. ავღანეთის საკითხზე თანამშრომლობა ძალიან ღრმაა. რუსეთი უზრუნველყოფს ტრანზიტს. ჩვენ ტრენინგს ვუტარებთ ცენტრალური აზიის, ავღანეთის, პაკისტანის ნარკოტრაფიკის წინააღმდეგ ბრძოლის სამსახურის თანამშრომლებს. ჩვენ რუსეთთან ერთად ავღანეთის ეროვნულ არმიას ვაწვდით ვერტმფრენებს, სათადარიგო ნაწილებს და ვუტარებთ ცხრნას. ბოლო დღეებში ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდა. ამრიგად, ერთად ბევრს ვაკეთებთ ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ახალი ტექნოლოგიების განვითარების საკითხში. ამრიგად, ბევრ რამეზე ვთანამშრომლობთ. რაკეტსაწინააღმდეგო თავდასხმას რაც შეეხება ამ მიმართულებით ცვლილებების პოტენციალი არსებობს, თუ და როდესაც შეთანხმებას მივახცევთ. თუ შეთანხმებას ვერ მოვახერხებთ, არა გვგონია ამან რუსეთის უსაფრთხოება დააზარალოს. თუმცა მათ ასე ჰგონიათ. თავარი ამოცანა ახლა დროებითი შეთანხმების მიღწევაა და რუსეთის და ნატოს რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებს შორის შესაძლო თანამშრომლობა, რომელიც გვჯერა რომ ძალიან წაადგება ევროპის უსაფრთხოებას. რატომ? იმიტომ რომ რუსეთსა და ნატოს შორის უკეთესი თანამშრომლობა უფრო ფართო კონტექსტში უკეთეს პოლიტიკურ კლიმატს შექმნის. მათ შორის ისეთი ქვეყნებისთვის, როგორიც საქართველოა. ამრიგად ვფიქრობ, ყველას ინტერესია ამ საკითხზე შევთანხმდეთ. So we think it's in everybody's interest that we come to this deal. Thank you. And how would you explain როგორ ახსნიდით იმას, რომ რუსეთი დემოკრატიული ქვეყნების ალიანსის გაფართოებას საფრთხედ აღიქვამს? როგორ შეიძლება დემოკრატიულმა ქვეყანამ საფრთხე შექმნას და რატომ მიიჩნევა ალიანსის საფრთხე? რას ფიქრობთ ამ საკითხზე? მე რუსეთის ხელისუფლების პრესმდივნად არ გამოვდგები. ეს ის თანამდებობა არ არის, რომელსაც ვეძებ და ვფიქრობ ამ თანამდებობაზე არც მათ უნდივარ. ამრიგად მათი ეს შიში მე ბოლომდე არ მესმის. როგორც რუსეთის ექსპერტები ამბობენ, რუსეთი უსაფრთხოებას ისე უყურებს, რასაც ჩვენთან თამაშნულოვანი შედეგით უწოდებთ. თუ შენ მოიგე მე ვაგებ, თუ შენ ხარ ძლიერი მე ვარ სუსტი, თუ შენ დიდი ხარ მე პატარა ვარ. ჩვენთან უსაფრთხოებას ვცდილობთ შევხედოთ და ვუყურებთ კიდეც სხვა თვალით. ჩრდილოეთ ამერიკაში ასეთი გამოთქმა გვაქვს. დიდი ტალღები ყველა ნავს დატბორავს. ანუ სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, მე თუ დაცული ვარ, შენც დაცული ხარ. მე თუ უსაფრთხოდ ვარ, შენც უსაფრთხოდ ხარ. როდესაც საერთო გეოგრაფიულ სივრცეში ვართ. If I'm safer, you're safer. If I'm more secure, you're more secure. ასე რომ ჩვენ ამაში რუსეთისთვის საფრთხეს ვერ ვხედავთ. მეტიც, ჩვენ რუსეთს საფრთხედ არ აღვიქვამთ. და ამიტომ არც საკუთარი თავი მოგვაჩნია რუსეთისთვის საფრთხედ. ეს ასევე ეხება პრინციპს და ეს პრინციპია ის, რომ დემოკრატიას, რომელიც აკმაყოფილებს ნატოს სტანდარტებს, აქვს უფლება გახდეს ნატოს წევრი. ჩვენ კი სხვათა შორის გვაქვს ვალდებულება ამ ქვეყნის წევრობის საკითხი განვიხილოთ. თუმცა ასეთი ქვეყნების სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდნენ. But they have to meet the standards. So that's the way we აი ასე ვუყურებთ ამ საკითხს და იმედი გვაქვს რუსეთი გაიაზრებს, რომ როდესაც პოლონეთი ნატოს წევრი გახდა, ურთიერთობა რუსეთსა და პოლონეთს შორის გაუმჯობესდა. როდესაც ბალტიის ქვეყნები შევიდნენ ნატოში, მათსა და რუსეთს შორის ურთიერთობა ორივე მხრიდან გაუმჯობესდა. ამრიგად ისტორია მაჩვენა, რომ ეს რუსეთისთვის საფრთხე კი არ არის, პირიქით სასარგებლოა. ალბათ იმიტომ, რომ ნატოს ხოლგის ქვეშ ქვეყნები უფრო უსაფრთხოდ გრძნობენ თავს, რითაც აიხსნება რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება. That explains the relations getting better. There are many people who ამას ბევრი ადამიანი ამბობს და ამაში სიმართლის დიდი წილია. თავდაჯერებულობა ებატებათ და შეუძლიათ მოდოდნენ და რუსეთს უფრო მშვიდად ელაპარაკონ. მართლაც ისტორიამ ურთიერთობების გაუმჯობესება აჩვენა და არა გაუარესება. Well, if
Lord Dismay's words as you have quoted. Lord Dismay's სიტყვები და მიზნები გარკვეულწილად შესრულდა. They are no longer relevant. და აღარ არის აქტუალური. დღეს როგორ განსაზღვრავდით ალიანსის მიზანს? რა არის ახლა ევროპული უსაფრთხოების პრიორიტეტი? What is the priority of the European security now? Well, I can tell you the Secretary General მინდა გითხრათ, რომ გენერალურმა მდივანმა ყველას დაჟინებით გთხოვა მოგვიფიქრებინა სხვა ასეთი ლაკონური გამონათქვამი, რომელშიც შეჯამებული იქნებოდა მიზანი, მაგრამ ჯერჯერობით ვერავინ, მათ შორის ვერც მე, ვერ მოიფიქრა ასეთი ფრაზა, ვინაიდან ეს ცოტა რთული საქმეა. In terms of its structure and the way we სტრუქტურისა და იმ ხედვის თვალსაზრისით, როგორად მოვლენებს უყურებთ, ნატო სუმოს დიდი მძიმე ალბათ არც თუ ისე მიმზიდველი მოჭიდავისაგან გამხდარ სწრაფ სხვადასხვა მოძრაობის თავისუფლად შემსრულებელ მოფარიკავედ იქცა. გონია კარგი ანალოგი არ გამოვიდა, მაგრამ აი ამ მიმართულებით მივდივართ. ნატოს ძირითადი მიზნად კოლექტიური საფრთხე რჩება, საკუთარი წევრების დაცვა. The basic point of NATO remains collective defense. მაგრამ ამას სხვაგვარად ვაკეთებთ, რადგან ეგზისტენციალური სამხედრო საფრთხის წინაშე არ ვდგავართ. ახლა ჩვენ გვჭირდება პოლიტიკური სოლიდარობის შენარჩუნება. ეს პოლიტიკური კლუბია და არა სამხედრო კლუბი სამხედრო პროფესიით. და სამი რამის გაკეთება. This is a political club, not a military club, but with a military vocation. And do three things. საკუთარი თავის დაცვა, კრიზისული სიტუაციების მართვა, როგორიც მაგალითად ლიბიაშია ან ავღანეთში, რომელშიც საქართველოს უმნიშვნელოვანესი წვლილი შეაქვს და მესამე, თანამშრომლობითი უსაფრთხოების მშენებლობა. კრიზისის პრევენცია, პარტნიორობის გაფართოება, დიალოგის დამყარება. ახლა ნატომ არაბულ სახელმწიფოთა ლიგასთან დაიწყო თანამშრომლობა. მაგალითად სპარსეთის ყურის ქვეყნების თანამშრომლობის საბჭოსთან. ორგანიზაციებთან, რომელთანაც ადრე არ ვურთიერთობდით. თუმცა რადგან ეს ურთიერთობა დაწყებული ჰქონდა, როდესაც ლიბიის კრიზისი მოხდა, ვიცოდით ვისთვის მიგვემართა. ისინიც გვიცნობდნენ, გვენდობოდნენ და ერთად პოლიტიკური კოალიცია შევქმნით, რომელმაც გაამართლა. ამრიგად ნატოს საქმიანობის სამი ძირითადი მიმართულებაა: კოლექტიური თავდაცვა, კრიზისის მართვა და თანამშრომლობითი უსაფრთხოება. Thank you. Just to რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემების საკითხი რომ ამოვწუროთ. დაახლოებით 1 წლის წინ ინტერვიუში თქვით, რომ ეს საკითხი ჯერ კიდევ საწყის ეტაპზე იყო და არ იყო განსაზღვრული არც მისი მასშტაბი, არც მიზანი თუ სხვა ტექნიკური პარამეტრები. დღეს რა სტადიაზეა ეს საკითხი? Well, as we discussed on the NATO-Russia track, the progress is limited. როგორც უკვე ვთქვით, ამ საკითხზე ნატო-რუსეთის მოლაპარაკებებში დიდი წინსვლა არ აღინიშნება. თავად ნატოში პროგრესი ძალიან მნიშვნელოვანია და მაისის ბოლოს ჩიკაგოს სამიტზე ნახავთ, რომ ნატოს რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის გასაღებს გადაადგინა და ამოქმედებს. მაისის ბოლოს საწყისი საოპერაციო შესაძლებლობა გვექნება. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ იწყება საჭირო ინფრასტრუქტურის მოწყობა, უმთავრესად ამერიკულის, თუმცა გარკვეულწილად ევროპულისაც, ესპანური გემები, თურქული რადარი, რომელიც უკვე მუშაობს და ჰოლანდიური და სხვა წევრების აქტივები. მაისის ბოლოს ნატოს შეეძლება ეს ყველაფერი გააერთიანოს და შექმნას მისი გამოყენების კონცეფცია. კიდევ ბევრი ფაზაა გასავლელი. ეს პირველი ფაზაა. 2020 წლისათვის სისტემა საბოლოოდ დასრულდება. თუმცა უკვე რამდენიმე თვეში ამ სისტემას დავქოქავთ. 15 Georgian soldiers died in ავღანეთის მისიაში საქართველოს მონაწილეობის დღიდან 15 ჯარისკაცი დაიღუპა. ჩემს თანამემამულეებს უჩნდებათ კითხვა, თუ რატომ ხდება ეს? სააკაშვილს უკვე ოპოზიციაც უტევს. ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური ძალის წარმომადგენელმა ავღანეთის მისიას გაურკვეველი ავანტურაც კი უწოდა. საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების მოახლოებასთან ერთად სააკაშვილზე სავარაუდოდ წნეხი გაიზრდება. რა არის ნატოს ძალების და პარტნიორების ISAF-ის მისია ავღანეთში? და რა გავლენა ექნება ამას საქართველოზე? This is a discussion that's happening in almost every country. ეს დებატი დღეს ყველა ქვეყანაში მიმდინარეობს. And we can push back on the aventure idea. მინდა ქართული ხალხი დავარწმუნო, რომ ეს არ არის ავანტურა. 50 ქვეყნის პარლამენტმა დაადასტურა ეს მისია, რაც უბრალოდ დამთხევი არ არის. Strong and clear UN Security Council mandates. So this is not a whim by President Saakashvili. არსებობს ძალიან მკაფიო მანდატი გაეროსგან, ასე რომ ეს პრეზიდენტ სააკაშვილის ახირება არ არის. სააკაშვილი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო მისიის სრულუფლებიანი მონაწილეა. So that's the first point.
Second, they're there for a very clear reason. Afghanistan has been a hot ამისიას მყარი იურიდიული საფუძველი აქვს და მასში კიდევ 59 ქვეყანაში აქვს საკუთარი წვლილი. ეს ერთი რაც მინდოდა მეთქვა. arguably the worst human rights abusers in the world. მეორე, არსებობს ბევრი სხვა ძალიან მკაფიო მიზეზი. გარდა იმისა, რომ ავღანეთს თალიბანი მართავდა, რომელიც ადამიანის უფლებების ყველაზე უხეში დამრღვევი იყო, ეს ქვეყანა საერთაშორისო ტერორიზმის კერა იყო. ჩვენი საერთო სტრატეგიული ინტერესებიდან გამომდინარე, უნდა შევძლოთ ორი რამ. ავღანეთი აღარ იქცეს ტერორისტების თავშესაფრად და საწვრთნელ ბაზად და არ მოხდეს უფრო ფართო რეგიონის დესტაბილიზაცია, მათ შორის ცენტრალური აზიის, რომელიც როგორც უკვე ვთქვით, ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა. ტერორიზმი, ექსტრემიზმი და ნარკოტიკები, რომელიც შეიძლება ავღანეთიდან წამოვიდეს, აუცილებლად მოხდება საქართველოში. როგორც ხდება ჩემს ქვეყანაში, მთელ ევროპაში და რუსეთში. ყველა ძვირი დაგუჯდება თუ ვერ შევძლებთ ავღანელებს დავეხმაროთ უზრუნველყონ საკუთარი უსაფრთხოება. ეს ერთხელ უკვე ვიწვნიეთ. ეს არ არის პოლიტიკური ფანტაზია. ამის აშკარა ფაქტები უახლოეს ისტორიაში არსებობს. ამიტომ საქართველოს შენატანი ქვეყნების დიდი გუნდის წვლილის ნაწილია და უნდა ვთქვათ, რომ ეს შენატანი ძალიან ღირებულია. საქართველოს ამ საკმაოდ დიდი წვლილით, რომელზეც შეზღუდვები არ ვრცელდება, აჩვენებს, რომ ის საერთაშორისო უსაფრთხოების მონაწილეა. გულახდილად თუ გვიტყვი, ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია აჩვენოს, რომ ის მხოლოდ პრობლემა არ არის. არამედ მას პრობლემის გადაწყვეტაც შეუძლია და ამ მისიაში მონაწილეობით საქართველოს სწორედ ამას აკეთებს. ვფიქრობ, პოლიტიკური გზავნილი ძალიან ძლიერია და მინდა დავარწმუნო საქართველოს, რომ ეს გზავნილი კარგად ესმის ნატოს დედაქალაქებში. როგორ შეაფასებდით ISAF-ის მიღწევებს ამ დროისთვის და თუ შეგიძლიათ გვითხრათ ავღანეთიდან გამოსვლის სტრატეგიის შესახებ? რა სტრატეგია არსებობს 2014 წლის შემდეგ? ISAF in our view has done a lot and from a military point of view ISAF-მა ჩვენი აზრით ძალიან ბევრი რამ შეძლო. სამხედრო თვალსაზრისით ძალიან დიდი პროგრესია. შედეგი ის არის, რომ ავღანეთის სულ უფრო მეტ უსაფრთხოების ძალებს შეუძლიათ საკუთარი ქვეყნის უკეთ დაცვა. თუმცა ბევრად უკეთესი შედეგების შეუძლიათ აჩვენონ. მაგალითად, როცა ისინი შედიან სოფელში, იციან ვინ არის. ჩვენ კი არ ვიცით. ჯერა რომ ავღანეთის პოლიციის და ჯარის ცვლა გაგრძელდება. will continue despite the complications that we're having now. And we'll be able to მიუხედავად იმ სირთულეებისა, რომელსაც ახლა ვაწყდებით და 2014 წლისათვის შევძლებთ ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვა მთლიანად ავღანურ ძალებს გადავაბაროთ. არსებობს ორი გამოწვევა. პირველი ამ პროცესის დასრულება და მეორე, როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, რა მოხდება შემდეგ. 2014 წლის შემდეგ ავღანეთში ნატოს მცირერიცხოვანი სამხედრო წვრთნებისთვის გაკუთვნილი მისია დარჩება. თუმცა ჩვენ ასევე გვჭირდება და ჩვენ ამ სიტყვის ფართო გაგებით ვიყენებ, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ გააგრძელოს ავღანეთის მთავრობის, ავღანეთის უსაფრთხოების სტრუქტურების დაფინანსება, რათა ჩვენი გამოსვლის შემდეგ მათ საკუთარი ჯარის დაფინანსება შეძლონ. ამრიგად, გარკვეული დროით ჩვენ მოგვიწევს დაფინანსება, რადგან ამის გარეშე ავღანეთი ვერ შეძლებს უსაფრთხოების ძალების შენარჩუნებას. ერთი ავღანელი ჯარისკაცის შენახვა ჩვენი ჯარისკაცის შენახვის ხარჯის დაახლოებით 1/10 თუ 1/20 იჯდება. ასე რომ ეს კარგი გარიგებაა. თუმცა საერთაშორისო საზოგადოებამ უნდა გააგრძელოს დაფინანსება და ჩვენ ამ საკითხზე ვმუშაობთ. To shock you with the trust fund discussion. Everybody agrees that Libya can. გავრცელებული აზრია, რომ ლიბიის კამპანიამ ნატოს ძლიერი და სუსტი მხარეები გამოავლინა. ერთი მხრივ ნატომ შეძლო მიზნის მიღწევა, მუამარ კადაფი ლიბიელ ხალხს საფრთხეს აღარ უქმნის. მეორე მხრივ ამ კამპანიამ ალიანსში არსებული ერთგვარი განხეთქილება აჩვენა. საბოლოოდ ყველა შეთანხმდა ოპერაციის აუცილებლობაზე, თუმცა ყველა წამყვან წევრს სამხედრო ოპერაციაში მონაწილეობა არ მიუღია, ზოგმა კი მხოლოდ ნაწილობრივი. რას აჩვენებს ეს კამპანია ალიანსის ერთიანობასთან დაკავშირებით? You're right that it was a little bit complicated. In fact, one of the new features მართლაც საქმე ცოტა რთულად იყო. ნატოს ერთ-ერთი ახალი წესია, რომ ქვეყანა, რომელიც სამხედრო ოპერაციაში ერთვება, ოპერაციის შესახებ მოლაპარაკებებში მონაწილეობს. შესაბამისად, ბევრი ნატოს არაწევრი ქვეყანა, მათ შორის არაბული ქვეყნები ნატოს წევრებთან ერთად მოლაპარაკებების მაგიდასთან ისხდნენ. ამ ქვეყნების დიპლომატებმა ჩემთან გაკვირვება გამოთქვეს.
რომ ბევრს კამათობდით. თუმცა მთავარია, რომ ოპერაცია წარმატებული აღმოჩნდა და ალიანსი ერთად იდგა. It's never going to be the case in my ვფიქრობ, არასოდეს მოხდება არც დღეს და არც მომავალში ისე, რომ ყველა წევრი ყველა სამხედრო ოპერაციაში ჩაერთოს. მაშინ როცა ჩვენ ლიბიაში ვიბრძოდით, გერმანელები, რომელთაც ლიბიის ოპერაციაში მონაწილეობა არ მიუღიათ, გზავნიდნენ ბატალიონებს კოსოვოში, სადაც სიტუაცია კონტროლიდან გამოდიოდა. ავღანეთში 28-ვე წევრი გვყავს. ასე რომ თავის საქმეს ყველა თავისებურად აკეთებს. და ვფიქრობ, ხალხი ყოველთვის ვერ ხედავს სრულ სურათს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მედია ერთ საკითხზე კონცენტრირებული. ამრიგად ყველას თავისებურად შეაქვს თავისი წილი. ჩვენ ერთად ვიდექით და წარმატებას მივახციეთ. მეორე ასპექტი, რაც ამ ოპერაციამ გვაჩვენა, არის ის, რომ არ გვაქვს საკმარისი შესაძლებლობა, ეგრეთ წოდებული მართვადი ბომბები, ზუსტი დამიზნების საბრძოლო მასალა. ჩვენ თითქმის თავიდან ავიცილეთ სამოქალაქო მსხვერპლი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა თვითმფრინავებმა 25,000-ჯერ გადაუფრინეს ლიბიას. ეს რა თქმა უნდა ოპერაციის ხელმძღვანელობის დამსახურებაა. თუმცა ოპერაციამ ასევე აჩვენა, რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი სამხედრო შესაძლებლობები. ჩვენ მეტი გვჭირდება ჰაერში საწვავის ავსება, დაზვერვა. ეს მნიშვნელოვანი აქტივებია, რომლებიც საჭიროა. ასევე გამიჩნდა, თუ რამდენად ვართ ამერიკის შეერთებულ შტატებზე დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ ევროპული სახელმწიფოები უძღვებოდნენ საჰაერო დარტყმას, ამერიკის შეერთებული შტატების გარეშე ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა. ასე რომ ვცდილობთ გაკვეთილები გამოვიტანოთ ლიბიის გამოცდილებიდან და ამერიკის ტისერზე არ დავჭირთ. მან მხრებზე ისედაც დიდი ტვირთი აწვეთ, რომლის შემსუბუქებასაც ცდილობენ. ლიბიის ოპერაციის ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი ტრანსატლანტიკური ბალანსია. და სწორედ აქედან მოდის ეგრეთ წოდებული smart defense-ის გონივრული თავდაცვის კონცეფცია. თუ შეგიძლიათ მოკლედ მოგვითხროთ ამ კონცეფციის შესახებ. And there's even more than smart defense happening now. გონივრულ თავდაცვასთან ერთად ბევრი სხვა რამ ხდება. რეალურად არის სამი გზა, რომელიც სამხედრო შესაძლებლობებს ეხება და ყველა მათგანზე დებატი ლიბიამ გამოიწვია. Smart defense is basically about პირველი ეგრეთ წოდებული smart defense, ანუ გონივრული თავდაცვა. Smart defense-ის ფარგლებში ვზრუნავთ, რომ მქონდეს ყველა ის შესაძლებლობა, რომელიც გვჭირდება. Pooling and sharing in essence, buying things together that we couldn't afford alone, and it means some countries specializing. You do this, I do that. That's smart defense. The second track is მეორე არის გაძლიერებული კავშირი. ამ შემთხვევაში ვზრუნავთ, რომ ყველა ნაწილმა შეთანხმებულად იმუშაოს. და ეს მხოლოდ ნატოს არ გულისხმობს, არამედ ნატოს და მის პარტნიორებს, რათა საჭიროების შემთხვევაში სწრაფად ჩარევა შეუძლოთ, როგორც ეს ლიბიის შემთხვევაში მოხდა. და მესამე არის ძელვადიანი ხედვა. ჩვენ ვუმიზნებთ 2020 წელს. ამ პერიოდისთვის ყველაფერი მზად უნდა გქონდეს. შესაძლებლობების განვითარების სამივე გზა. So that we can have all of this in place. So those are sort of the three tracks of capability development. Thank you. Few words about რამდენიმე სიტყვით ირანის შესახებ. So far გენერალურმა მდივანმა რამდენჯერმე გაიმეორა, რომ ნატო არ ჩაერევა ირანის საკითხებში. To get involved in like settling Iran issue. But what if რა მოხდება თუ ირანი გადაწყვეტს ჰორმუზის სრუტის ჩაკეტვას? One of the things I was taught by the first ერთ-ერთი რამ რაც პირველმა გენერალურმა მდივანმა, რომლის სპიკერიც ვიყავი მასალა, გონი ეს მეორე რჩევა იყო, რომელიც მან მომცა, არის არასოდეს პასუხი კითხვებს, რომელიც იწყება სიტყვით თუ. ყოველთვის ცდილობდი ეს რჩევა გამეთვალისწინებინა. That being said, the Gulf is a region of strategic importance. თუმცა უდავოა, რომ სპარსეთის ყურე ყველასთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა, მათ შორის საქართველოსთვისაც. 60% ამ ტერიტორიაზე მსოფლიო ენერგორესურსების 60% გადის და მგონი 35% იწარმოება. შესაბამისად, ძალიან დაინტერესებული ვართ ამ სრუტის გავლით შეუფერხებელ მოძრაობაში. ნატო ამაში ჩართული არ არის. NATO is not engaged in this. We have a number of allies who have ჩვენ რამდენიმე მოკავშირე გვყავს, რომლებსაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ორმხრივი ურთიერთობა აქვს ამ რეგიონთან. და სამხედრო ნაწილები ყავს იქ განლაგებული. თუმცა ალიანსი ყოველ შემთხვევაში ამ მომენტისთვის არ არის ამ საკითხში ჩართული. ჩვენმა პარტნიორებმა სპარსეთის ყურეში მკაფიოდ გამოხატეს, მათ შორის საჯაროდაც შეშფოთება ირანთან დაკავშირებით. ირანთან დაკავშირებით ჩვენ შეშფოთებულები ვართ. ალიანსის პოზიცია ირანის შესახებ გენერალურმა მდივანმა მკაფიოდ განმარტა. ირანმა უნდა შეასრულოს მის მიერ ნაკისის საერთაშორისო ვალდებულებები, მათ შორის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებით, რომელშიც ნატო ჩართული არ არის. But beyond that, for the moment, ნატოს როლი ჯერჯერობით ამით შემოიფარგლება. Thank you. And the same goes for ახლა Syria. სირიაზე ვისაუბროთ.
ნატომ განაცხადა, რომ სირიაში ჩართვას არ აპირებს. ამავდროულად ტრაგედია გრძელდება და უდანაშაულო ადამიანები იხოცებიან. Თქვენი აზრით, როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა? ვცდილობ კითხვის თუ სიტყვით დაწყება ავირიდო თავიდან. ნატო არ აპირებს სირიაში ჩართვას. სხვა რა გზა არსებობს პრობლემის What მოსაკვეთად? in your view is the solution if there is no NATO involvement? Like how it can be resolved? I'm just trying to avoid this question. Thank you. Yeah, that was very well phrased. I mean, nobody can take this lightly. This is კარგად ფორმულირებული კითხვა. სიტუაცია ტრაგიკულია, როგორც ადამიანური, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. შესაძლოა გამოსავალი რომ არსებობდეს, ფიქრობ საერთაშორისო საზოგადოება არა მხოლოდ ნატო მას იპოვიდა. ცხადი რომ იყოს რა უნდა გაკეთდეს, გავაკეთებდით. It was clear what to do, we would have done it. The view of the allies is certainly მოკავშირეების ხედვა ასეთია. ნატო არ უნდა ჩაერიოს, მაგრამ გაეროს უსაფრთხოების საბჭოსთვის წარდგენილი რეზოლუციები უნდა დამტკიცებულიყო. And the fact that they were not adopted. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს რეზოლუციები არ დამტკიცდა. მე მგონი მოკავშირეებმა უფრო მკაცრი ენით გამოხატეს ეს. And the result of the გაეროს უსაფრთხოების საბჭოზე რეზოლუციის ჩავარდნის შედეგი ის იყო, რომ ასადის რეჟიმმა უფრო მეტი სისასტიკე ჩაიდინა სირიაში. Extreme brutality in Syria. So this is a very ამგვარ ვითარება ძალიან მძიმეა. For the moment anyway. ამჟამად საერთაშორისო საზოგადოება პრობლემის სამხედრო გზით გადაჭრის შესაძლებლობას ვერ ხედავს და სანქციებსა და პოლიტიკურ ზეწოლას იყენებს. არაბული ქვეყნები რა თქმა უნდა ამ პროცესში მოწინავე ადგილს იკავებენ. თურქეთი ძალიან შეშფოთებულია, რადგან ეს მას განსაკუთრებით ეხება. But the longer this goes on, რაც უფრო მეტ ხანს გაგრძელდება ასეთი ვითარება, მით მეტია რეგიონული დესტაბილიზაციის საფრთხე. ათასობით, 10,000-ობით თუ არა ადამიანი გადავიდა ლიბანში. Lebanon is of course highly ლიბანი რა თქმა უნდა განსაკუთრებული საფრთხის ქვეშაა. So I wish I had. მინდა რომ სათანადო პასუხი მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ არ მაქვს. Somehow describe თუ შეგიძლიათ მოკლედ გითხრათ რა განსხვავებებია სირიის და ლიბიის სიტუაციების შორის? First, when it came to Libya. პირველი, ლიბიის შემთხვევაში არსებობდა ძლიერი რეგიონული მხარდაჭერა. არაბული ქვეყნების ლიგა სამხედრო ინტერვენციის მომხრე იყო. სირიის შემთხვევაში ეს ასე არ არის. მეორე, არსებობდა გაეროს უსაფრთხოების საბჭოს მკაფიო რეზოლუციები ლიბიაში სამხედრო ინტერვენციაზე, ლიბიის არასაფრენ ზონად გამოცხადებაზე, მშვიდობიანი მოქალაქეების დაცვის აუცილებლობაზე და ასე შემდეგ. სირიის შემთხვევაში ასე არ არის. და მესამე, სამხედრო ტექნიკური თვალსაზრისით სამხედრო ოპერაცია სირიაში ძალიან რთული ჩასატარებელი იქნებოდა. და რთული წარმოსადგენია მისი წარმატება. ასე რომ პირობები ძალიან განსხვავებულია და ბოლოს უფრო ფართომასშტაბიანი სამოქალაქო ომი, რომელიც იქ იარაღის შეტანას მოყვება, ვინც არ უნდა იყოს ამ იარაღის მიმწოდებელი, ძალიან რთულ შედეგებს მოუტანს ლიბანს, ირანს, ისრაელს, თურქეთს. When it comes to Israel are dramatic, and so I think countries are. მე მგონი ქვეყნებს ნათლად არ აქვს წარმოდგენილი თუ რა მოხდებოდა თუ ჩავერეოდით და ისაც მოხდებოდა უარეს შედეგს ხომ არ მოიტანდა. If they were to intervene. So for all those reasons. ალბათ გასაგებია რატომ არ გადაიდგა მნიშვნელოვანი ნაბიჯი. Done in a substantial way, but I can assure you that მაგრამ გარწმუნებთ, ნატოს მთავრობები სხვა ფორმით ყველაფერს აკეთებენ, რომელიც პრობლემა მოაგვარა. Thank you. And like a few words about Chicago summit. რამდენიმე სიტყვა ჩიკაგოს სამიტის შესახებ. თქვენ უკვე ახსენეთ რამდენიმე საკითხი, რომელზეც საუბარი იქნება სამიტზე. Is it going to be like about enlargement at all? ორგანიზაციის გაფართოების საკითხი თუ დადგება. საქართველოს თუ მიიღებს რაიმე სიგნალს. What are your ჩიკაგოს სამიტზე ავღანეთის მომავალზე ვიმშელებს და საქართველოს ამ კონტექსტში უსათუოდ იქნება მოწვეული. საუბარი შეეხება რაკეტსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემებს, smart defense და შესაძლებლობებს, პარტნიორებს. ყველა ჩვენი ძირითადი პარტნიორი იქნება წარმოდგენილი და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველო და მათი წვლილი სათანადოდ აღინიშნება. And Georgia would be of course included in that list as well. How enlargement ვისაუბრებთ თორა გაფართოებაზე, ეს გაფართოების სამიტი არ არის. რამდენადაც მესმის, არც ერთი ქვეყანა არ მიიღებს მიწვევას ნატოში შესვლის პროცესის დასაწყებად და არც წევრად იქნება მიღებული. ასე რომ ეს გაფართოების სამიტი არ არის. But how we recognize
თუმცა როგორ გამოვხატავთ ჩვენს დამოკიდებულებას იმ ქვეყნებისადმი, რომელთაც ორგანიზაციის წევრობა უნდათ, გამოვხატავთ თუ არა და როგორ ან რა გზით, შეხვედრისას, დეკლარაციით ან რაიმე სხვა ფორმით, ეს ჯერ არ არის გადაწყვეტილი. განხილვა ფორმატისა და დროის საკითხების შესახებ ახლა მიმდინარეობს. ასე რომ მე მგონი ჯერ პასუხი არ გვაქვს. ვფიქრობ პასუხი გვექნება, როცა ნატოს საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრები შეხვდებიან აპრილის შუა რიცხვებში. So then it'll all be clear. Thank you. სულ ეს იყო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. It was a great pleasure and hope to talk to you again maybe after Chicago summit. Anytime, it's a great pleasure. Thank you.